ძლიერი საქართველო ლელო საკონსტიტუციო სასამართლოს კონსტიტუციური სარჩელით მიმართავს და ქართული ოცნების მიერ პარტიების აკრძალვის შესახებ მიღებული კანონის არაკონსტიტუციურად ცნობას მოითხოვს. პარტიაში აცხადებენ, რომ საკონსტიტუციო სარჩელი კონსტიტუციონალისტთა ჯგუფთან ერთად მომზადდა, რომლებიც პროცესში იქნებიან ჩართული. ლელოს ლიდერების თქმით, პარტიასთან დაკავშირებული პირებისთვის პოლიტიკაში მონაწილეობის აკრძალვა ეწინააღმდეგება ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მე-11 მუხლს, ასევე გაეროს სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებათა საერთაშორისო პაქტს და ეუთოს კოპენჰაგენის დოკუმენტს, სადაც ნათქვამია, რომ ეუთოს წევრ სახელმწიფოებს ეკისრებათ ვალდებულება დაიცვან ინდივიდების უფლება, თავისუფლად შექმნან პოლიტიკური პარტიები და განახორციელონ პარტიული საქმიანობა. პარალელურად ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ დავის საბაბი არ არსებობს, რადგან კანონი კონსტიტუციასთან შესაბამისობაშია. ქართული ოცნების დეპუტატის თენგიზ შარმანაშვილის თქმით, საკონსტიტუციო სარჩელზე, რომელსაც მმართველი პარტია რიგი პარტიების აკრძალვასთან დაკავშირებით ამზადებს, დღეს პარტიის ოფისში შეხვედრაზე კიდევ ერთხელ გადაიხედება. ანუ კონსტიტუციის ფაქტიურად თავზე გადახევას ეგ თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის ამ კანონებით ივანიშვილს უნდა რომ დაამყაროს დიქტატურა. ჩვენ ვიბრძოლებთ ვთქვით, ვამბობთ და მომავალშიც ვიტყვით, რომ დიქტატურის დამყარების წინააღმდეგ. ამ ქვეყანაში ვიბრძოლებთ აბსოლუტურად ყველა მეთოდით და ხერხით და ამ ქვეყნის გარეთაც იგივეს გავაკეთებთ. ამიტომ ვთვლით, რომ ეს სამართლებრივი ბრძოლა არის მნიშვნელოვანი ძალიან. როცა პოლიტიკურ პარტიებს კრძალავ კანონით, უბრალოდ ნიშნავს, რომ არ შეგიძლია დაამარცხო პოლიტიკურად, ანუ სიტყვით, დებატებით და ეს ყველაფერი მიუთითებს ქართული ოცნების პოლიტიკური პოზიციების სისუსტეზე. მაგრამ გრძელვადიანად ზოგადად თუ პოლიტიკური პარტიები ეს აკრძალვა შესაძლებელია, ეს თეორიულად შეიძლება ნებისმიერ პარტიას შეეხოს მომავალში და ყველა ვარიანტში ისეთ გარემოს შექმნის, რომელიც არის, ასე ვთქვათ, კონკურენტული პოლიტიკურად და არის თავისუფალი. იმიტომ რომ ყველა პარტიას რაღაც გულის სიღრმეში ექნება იმ შიში, რომ რაღაც გარემოში შეიძლება ასე ვთქვათ, დაასრულოს არსებობა, ამიტომ კარგი ამისგან არაფერი არ გამოვა. საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეთა უმრავლესობა არის ივანიშვილის ხელისუფლების მიმართ მორჩილი დამოკიდებულების მატარებელი. შესაბამისად, ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოში არავითარი დემოკრატიული პროცესის იმედი არ გვაქვს. ნაციონალური მოძრაობა მუშაობს სტრატეგიაზე, როგორ უნდა მოხდეს ამ საკითხის აქტუალიზაცია როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, ამ ნაბიჯების შესახებ ნამდვილად საზოგადოებისთვის სულ მალე გახდება ცნობილი და ნახავენ იმ სტრატეგიას, რომელიც ჩვენს გუნდს აქვს არჩეული როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ბოლო-ბოლო ეს საკონსტიტუციო სარჩელი შეიტანონ და თვითონაც თავისი ტანჯვაც დაამთავრონ და ამ საზოგადოების მანიპულაციასაც დაანებონ თავი. შეიტანონ ეს სარჩელი, რა გახდა, რა ვერ დაწერეს? ჩვენ რასაც უყურებ და მე პირადად რასაც უყურებ, ძალიან წვალობს ქართული ოცნება, აი ძალიან წვალობს. რაღაცა ვერ მოიკრიბეს ამ ბოლო ორი თუ სამი თვის განმავლობაში გამბედაობა იმისი, რომ ბოლო-ბოლო თქვან რა, რას აპირებენ, როგორ აპირებენ. ჩვენთვის ნებისმიერი მოცემულობა არის მოცემულობა, ჩვენ რეალობას უსწორებთ თვალს და ჩვენ ადავხტირდებით ნებისმიერი მოცემულობისთვის. უმრავლესობის მიერ რომ იქ კიდე რაღაცებია დასაზუსტებელი, ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც 4 და 5 დღე თუნდაც ერთი კვირა რამეს გადაწყვეტს. არ გვინდა ჩვენ ისე ვამბობთ, მით უმეტეს მე ყოველთვის ასეთი განწყობა მაქვს, ასეთი განწყობა მქონდა დასკვნაზეც საგამოძიებო კომისიის, რომ არავის არ ჭირდება პოლიტიკური ნარატივების დოკუმენტი, როდესაც სამართალთანა გვაქვს საქმე. როგორც პოლიტიკური ნარატივების დოკუმენტი არ არის ის დასკვნა და ყოველი კონკრეტული ფაქტი, რომელიც არის იქ მითითებული, მტკიცებულებით არის გამტკიცებული, ასევე უნდა იყოს ეს სარჩელიც. ამიტომ იმის გამო, რომ ეხლა სასწრაფოდ რაღაცა გვაქვს გასაკეთებელი, სამართლებრივი მხარე არ უნდა დაზიანდეს. იქ მიტინგზე არ მივდივართ, თქვენ ძალიან კარგად გესმით. იქ მივდივართ სასამართლოში. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე ლევან მახაშვილი ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეას წერილით მიმართავს, სადაც განმარტავს, რატომ შეიკავა თავი საქართველოს პარლამენტის დელეგაციამ ერევანში ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის მე-12 პლენარულ სესიაში მონაწილეობისგან. მახაშვილის თქმით, მმართველი გუნდი შეშფოთებულია ევროპარლამენტის ქმედებით. ამასთან, მახაშვილის თქმით, პარტნიორი ქვეყნების უმრავლესობა არ მონაწილეობს ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის პლენარულ სესიაში, რაც სერიოზულ მანიშნებელს უნდა წარმოადგენდეს იმისა, რომ ევროპარლამენტის ამჟამინდელი მიდგომა არასწორია. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ქართული ოცნება მსგავსი ქმედებებით დასავლეთს ეტაპობრივად შორდება და შესაბამისად ქვეყანას სრულ იზოლაციაში აქცევს. ახლა ვინ დაიჯერებს, რომ ნაციონალური მოძრაობის. ხელმძღვანელი, თავმჯდომარე შეიძლება იყოს ნეიტრალური პირი, რომელიც რაღაცა ნეიტრალურ პოზიციას გამოხატავს როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია. აი მთლიანად ამ ყალბ ნარატივებზე არის აგებული ასეთი ტიპის მიწვევები, არ ვსარდლობთ. ვაჩერებთ ურთიერთობებს იქ, სადაც ხდება დიდი ტყუილი. თუ თქვენ მეტყვით, რომ აბსოლუტური სიმართლეა და გულწრფელობაა, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელი, პარტიის თავმჯდომარე არის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი და ნეიტრალური ადამიანი, ვინც აღწერს იქ ნეიტრალური პოზიციიდან რა ვითარებაა საქართველოში, მე თქვენ ბოდიშს მოგიხდით და ვეტყვით ჩვენებს, რომ ვცდებით და ხომ არ წავსულიყავით ერევანში. ის რომ ქართული ოცნება ნელ-ნელა ასე ვთქვათ, ტოვებს სხვადასხვა ტიპის გაერთიანებებს, ანუ როგორც მინიმუმ აღარ ესწრება მათ შეხვედრებს, მიუთითებს იმას, რომ ურთიერთობები არათუ ცუდია, არამედ უარესდება. და მორიგი მტკიცებულება იმის, რომ იმის ნაცვლად, რომ ევროკავშირთან ურთიერთობების დალაგების, აწყობის და განახლების გზაზე დადგეს ქართული ოცნება, პირიქით ყოველ ჯერზე რაღაც უარესება, გაუარესება ხდება და ეს კიდე ერთი ასეთი ნათელი მაგალითი. ევრონექსტზე მისვლა არ მისვლა დიდს არაფერს არ ცვლის პირდაპირ ვთქვათ, მაგრამ ის რომ საქართველო აბსოლუტურად ყველა საერთაშორისო პლატფორმიდან ქრება, ისეთი ნომინალური საერთაშორისო პლატფორმებიდან, როგორც არ ვიცი, მშვიდობის სამიტი იყო შარმ-ელ-შეიხში თუ ეხა ევრონესტია თუ არ ვიცი, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციული თუ ღონისძიებიდან საქართველოს გარიყვა მიზანმიმართული ქართული ოცნების მიერ არის რუსული პოლიტიკის ნაწილი, რომ ამ ქვეყანას საგარეო პოლიტიკა არ ქონდეს. ასე გასულ დღეს საპარლამენტო არჩევნებიდან ერთი წლის თავზე ოპოზიციამ საპროტესტო აქცია გამართა. აქციის მონაწილეებმა საგანგებო მარში გამართეს. მსვლელობა რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყო და საქართველოს პარლამენტის შენობამდე გაგრძელდა. პარლამენტთან მისულ დემონსტრანტებს სიტყვით მიმართეს ქვეყნის მეხუთე პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და პროტესტში მონაწილე ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა. ზურაბიშვილის თქმით, ერთი წელია ხელისუფლება არალეგიტიმურია და რეჟიმს, რომელმაც ქვეყანაში რუსული არჩევნები ჩაატარა, ვერაფერი უშველის. მისივე თქმით, რეჟიმი და მისი უკანასკნელი წარმომადგენლები ტოტალურ კორუფციაში არიან გახვეული და ხელისუფლებამ ეს ბრძოლა უკვე წააგო. ერთი მხრივ გასაგებია, რომ გზის გადაკეტვის უფლება როგორც ასეთი არ არსებობს, ამიტომ რაღაც სანქცია იმაზე, რომ ადამიანები, რაც რამდენიმე ათეული ადამიანი ცენტრალურ გამზირს კეტავს, შეიძლება ბუნებრივიც იყოს, მაგრამ მეორე მხრივ ყველას რო იჭერ და ყველას რო ციხეში უშვებ და ასობით ადამიანი ციხეში გაქვთ გაშვებული ამისთვის, ეს არაფერში არ წერია. და ის რომ რა ჯარიმები ვერ ამოიღე ან არ მუშაობს ეფექტიანად, ან ზოგადად პოლიტიკური გარემო ისეთია, რომ ბევრი აქტივისტი გაჩნდა, ვინც არ ასეთი ჯარიმები აიღოს და ის აფერხებს რაღაც სხვის ცხოვრებას, ეს პოლიტიკური პრობლემაა, რომელიც პოლიტიკურად უნდა გადაწყდეს და არა ის, რომ მოდი ყველა ციხეში გავუშვათ და ყველა ციხეში რო ჯდება, გამზირს არ გადაკეტავენ. აქციაზე იყო ძალიან ბევრი ჩვენი თანამებრძოლი, კიდევ ერთხელ დაფიქსირდა, რომ 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნების გაყალბება ქართულ ხალხს არ უპატიებია ივანიშვილისთვის. ასეთი აქციები პერიოდულად, თვეში ერთხელ თუ რამდენჯერმე, ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია როგორც ქვეყნის შიგნით იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ყოველდღიურად არიან ჩართული პროტესტში, ასევე ქვეყნის გარეთ ჩვენი პარტნიორებისთვის. აქციის მისაკუთრებას მე მგონია, რომ არავინ არ უნდა ეცადოს, ეს არის ძალიან უმადური საქმე. მე არ მგონია, რომ იქ ადამიანები ვინმე კონკრეტული ერთი პიროვნების მოწოდების შედეგად იყვნენ აღმოჩენილები. ეს არის საერთო სახალხო პროცესი, მით უმეტეს 26 ოქტომბერზე, როდესაც ვსაუბრობთ, ბატონი ბოკერიას პარტია საერთოდ არჩევნებში არ იღებდა მონაწილეობას, ბიულეტენზე არ იყო დატანილი, ამიტომ მისი აქცია ეს ვერ იქნებოდა. სახალხო პროცესია, რომელსაც ვერ ეყოლება თავში ვერც ერთი კაცი, ვერც ერთი ქალი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ 4 ოქტომბერმა მოიტანა ძალიან ძლიერი დაზიანება მიაყენა პოლიტიკურ პროცესს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ვადამდელი არჩევნები უკვე საპროტესტო მოთხოვნიდან გამომდინარე ამ ქვეყანაში აღარ შედგება. ჩვენ ესეთი დამოკიდებულება გაქვს. თუ ამ ქვეყანაში ვადამდელი არჩევნები დაინიშნება, ეს იქნება უკვე ქართული ოცნებით კარნახით, ქართული ოცნების კარნახით დანიშნული ვადამდელი არჩევნები. შესაბამისად, აი ეს რაღაცა მოწოდებები, რომ რაღაცა წლის ბოლოს გეგმა იქნება, ჩვენთვის ეს არის წყლის ნაყვა. პირდაპირი მნიშვნელობით არის წყლის ნაყვა, არაეფექტური, კონტრპროდუქტიული იმ პოლიტიკურ ხაზს, რა პოლიტიკური ხაზიც გამოჩნდა იმ ტრიბუნაზე გუშინ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვმიჯნებით, რადგან იქ იდგნენ ადამიანები, რომლებიც უპასუხისმგებლოდ მოუწოდებდნენ ხალხს ერთი დღით ადრე. არ გასულიყვნენ და ყოფილიყვნენ, არ მისულიყვნენ არჩევნებზე და მისულიყვნენ. 4 ოქტომბერს და მონაწილეობა მიიღოთ მშვიდობიან დამხობაში. მერე ეს ხალხი გაიქცა. ის ხალხი მიატოვა. აი მართლა გულწრფელად გულანთებული ადამიანი მიატოვა და მერე მეორე დღეს უმრავლესობა მათგანი იძახდნენ, რომ ჩვენ რა შუაში ვართ. სულ ახლახან იყო არჩევნები. 1,100,000 000-ზე მეტმა კაცმა თქვა, რომ მმართველ პარტიას უჭერს მხარს. რა ორ კვირაში ერთხელ გადადგომაზე გველაპარაკებიან. გაიგონ, რომ ასე არ წყდება მთავრობების ცვლილებების საკითხები საქართველოში. სანამ არ მოხდება ეს სამართლებრივად, არასამართლებრივად სახელმწიფო ამას არ დავუშვებს. მე რამდენი მტკიცებულება უნდა მოვიტანოთ და მე რამდენჯერ უნდა გავიმარჯვოთ არჩევნებში, თან გამარჯვებაც არის და გამარჯვებაც. აი კატასტროფული განსხვავებით ვიმარჯვებთ და ეხლა ვიღაცას რაღაცა მოსაზრებების გამო ადგეს მთავრობა და გადადგეს, ეს ასე არ ხდება. გეგმა აქვთ ის, რომ მათ გეგმა არ აქვთ. ყოველთვის ასე აცხადებენ, ვიდრე არ მოუვათ იქიდან საბოლოო დირექტივა. მათი პატრონები ვერ ჩამოყალიბდნენ ამ გეგმის თაობაზე ერთიანი მასშტაბი, დიდი მასშტაბი და ამიტომ ამათაც არ აქვთ გეგმა. ყოველ ორშაბათს გახსოვთ ხო ეს ყველა ველოდებოდით ხოლმე რაღაც გეგმის გამოცხადებას. ვერანაირი გეგმას ვერ გამოაცხადებენ. ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განცხადებით, რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის მიერ ბირთვული ძრავით აღჭურვილი ფრთოსანი რაკეტის გამოცდის შესახებ განცხადება შეუსაბამო იყო. ტრამპის თქმით, პუტინმა ომი უნდა დაასრულოს, ომი, რომელიც ერთი კვირა უნდა გაგრძელებულიყო, მალე მეოთხე წელს უახლოვდება, სწორედ ეს უნდა გააკეთოს მან რაკეტების გამოცდის ნაცვლად. ვლადიმერ პუტინმა გასულ დღეს განაცხადა, რომ რუსეთმა წარმატებით გამოსცადა ბურევესტნიკის რაკეტა, რომელსაც მისი თქმით მოქმედების შეუზღუდავი რადიუსი აქვს. არგენტინის შუალედურ საპარლამენტო არჩევნებში მემარჯვენე ალიანსმა თავისუფლება წინ მიიწევს, რომლის შემადგენლობაში არგენტინის პრეზიდენტის ხავიერ მილეის ლიბერტარიანული პარტია შედის, გამარჯვება მოიპოვა. BBC-ს ინფორმაციით, კოალიციამ ხმების თითქმის 41% მიიღო, რითაც სენატის 24 ადგილიდან 13 და ქვედა პალატის 127 ადგილიდან 64 მოიპოვა. ალიანსმა გაიმარჯვა დედაქალაქ ბუენოს-აირესშიც, რომელიც დიდი ხანია ულტრალიბერალების მთავარი მეტოქის ყოფილი პრეზიდენტის მემარცხენე ცენტრალისტური კოალიციის სამშობლოს ძალის დასაყრდენად ითვლება. კოალიციამ შუალედურ არჩევნებში ხმების 31.6% მიიღო. BBC-ს ინფორმაციით, კენჭისყრამდე მილეის მოკავშირემ ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ვაშინგტონის მიერ არგენტინისთვის ცოტა ხნის წინ გამოცხადებული 40 მილიარდი დოლარის გამოყოფა მილეის მიერ პოლიტიკური იმპულსის შენარჩუნებაზე იქნებოდა დამოკიდებული. BBC ფრანგულ მედიაზე დაყრდნობით წერს, რომ პოლიციამ პარიზის ლუვრის მუზეუმის ძარცვაში ეჭვმიტანილი ოთხი პირიდან ორი დააკავა. პარიზის პროკურატურის ცნობით, ერთ-ერთი მამაკაცი შარლ ე გოლის აეროპორტში დააკავეს, საიდანაც ის ქვეყნის დატოვებას აპირებდა. შეგახსენებთ, გასულ კვირას ლუვრის მუზეუმის აპოლონის გალერეადან 88 მილიონი ევროს ღირებულების ნივთები მოიპარეს. საფრანგეთის პოლიციის ცნობით, ქურდები შენობაში ოთხი წუთის განმავლობაში იმყოფებოდნენ.